მშვიდობით, ესე მხიარულად ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. არ გესმის? და საოცარი სტუმარი ყავს დღეს არ დაიდარდოში. უნიჭერესი მომღერალი მუსიკოსი ნინი წიკლაური ამერიკულ ცხოვრებაზე გვესაუბრება დღეს. მოგესალმებით ყველას. განსაკუთრებით ჩემს საყვარელი არ დაიდარდოს მსმენელს. მე ძალიან მიყვარხარ და როგორ მახსოვს იცი ის პერიოდი, აი როცა არ დაიდარდო ახალი გახსნილი იყო, ეხა მე ხო საუკუნეში 18 წელია რომ გახსნის ღიდან აქვარ მეთქი ხო და ჩემი პირველი ეთერიც გემახსოვრება. კი, შენც რო აქიყავი, იმიტომ რომ არ დაიდარდო ახალი გახსნილი იყო, როცა ნინიმ ასე აქტიურად მოღვაწეობა დაიწყო და რიგით პირველი ერთ-ერთი პოპულარული სიმღერა, რომელიც დღემდე მოთხოვნადია ჩვენს ეთერში, კი ბატონო, დღეები მშვენიერ გიამაჭარაშვილის. სწორედ მაშინ დავა პრემიერა ჩემს გადაცემას. შეგოდა მაშინ სხვა სახელწოდება ქონდა ჩემს გადაცემას. ზუსტად, თაკო, ესე იგი ჩემი, ესე ვთქვათ, კარიერის დასაწყისი, აღმავალი პერიოდი თუ ასე შემდეგ ყველაფერი უკავშირდება რადიო არ დაიდარდოს. კონკრეტულად შენ და გიორგის, იმიტომ რომ თქვენ ის ადამიანები ხართ, ვინც გახსნის წამიდან დამხვდით აქ და დღესაც ამდენი წლის მერე რომ ჩამოვედი, ახლა წაკ ხართ. ეხლა ბავშვობაში დაუბრუნდი მეთქი გიორგის მეუბნებოდი. მე რომ შემოგხედე მეც ბავშვობაში დამბაბრუნე. და მოდი გავიხსენოთ აბა ის პერიოდი და მე შეხეთშორის ძალიან გამიკვირდა ის რომ შენ წახვედი საქართველოსთან ამერიკაში, იქიდან გამომდინარე რომ აი ეს აღმავლობის პერიოდი რომ დაიწყო, ხო? დაიწყო ძალიან ბევრი მუსიკალურ პროექტში მიიღე მონაწილეობა საკმაოდ წარმატებულად, ანუ პიკში იყო შენი პოპულარულობა და შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს მსგავსი გადაწყვეტილება ვერ მიეღო და არ მიეღო იმის იმედად, რომ იცი რა არის, მე აქ პოპულარული ვარ. ამ ყველაფერს დათმობათან ერთი კიდე ცალკე საკითხება, ეს ყველაფერი დათმო და წახვიდე უცხო ქვეყანაში, სადაც შენი გვარი და სახელი კი არასაერთოდ არსებობის შესახებ არავინ არ იცის და ალბათ არ წაინტერესებთ. Ну, იცი რა არის, რატომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და როგორ მივიღე? დღემდე არ ვიცი. წავედი და აღმოჩნდა ისე რომ დავრჩი. თუმცა აქედან ამ თავიდან რომ მივიოდი არაპირებდი და არა ხო ესე რომ ჩაუბარგდი და წავედი, არა, იმიტომ რომ ყველაფერი ჩემი თქვა სასცენო კოსტიუმები ყველაფერი ჩემს გარდიროში და მოხდა აგერ 7 წლის მერეც. და შესაბამისად ესე დაგეგმილი არ მქონდა, მაგრამ იქაური ცხოვრება, იქაური რუტინა, იმდენად აი როგორ გიქცე ჯაჭვისებურად არის, ხო? თან მოვირგე, თან მივხვდი, რომ აი იმ სიჩქარეში დავიწყე მე თვითონაც ცხოვრება და ვერ გამოვედი რა, აი ამ რაღაც სიმიდან, რაღაც ვაკუუმიდან, ესე ვთქვათ. თუმცა ალბათ უფრო მარტივი, იმიტომ აღმოჩნდა რომ შენს მეუღლესთან ერთად წახვედი, ანუ შექმენი თუ არა ოჯახი, ეგრევე მოგიწა მალევე, ხო, წასვლა უკვე. კი, და ჩემი პირველი შვილიც, ანუ იქ დაიბადა, უფრო მე მგონი მე ვფიქრობ რომ საბამ მიმაჭაჭო ამერიკას და ორივე შვილი ყავს ამერიკის მოქალაქე. იქაურები არიან. ანუ იქ დაბადებულები არიან, თუმცა ისე ქართულად ზრდი და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ქართული ცოტა შვილია. კი, საუბრობენ, ნუ აქცენტით, მაგრამ კარგი. მე კარგი აქცენტით მომწონს ხოლმე. საყოლები არიან, ხა. ძალიან. და რამდენი ხანი დაგჭირდა აი რაც ასე ვთქვათ, ნუ შეეგო აი ქაურ რიტმს, ცხოვრების რიტმს. იცი რა, ანუ ალბათ გაგიჭერდებოდა. ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ აქ ყავს მთელი ჩემი სამეგობრო, ყველა ის ადამიანები, ნუ ოჯახის წევრები. ხო, ნუ ოჯახის წევრებსო თავი დავანებოთ, ეგ გასაგებია. აი ჩემი თავი რაც ნინი წიკლაური ესე ვთქვათ, ანუ გარდა იმის, ანუ ჩემი ცხოვრება სუმავა რომ ორნაწილად იყოფა, თქო რა, ერთი რომ ნუ დავიბადე ნინი წიკლაური და მეორე როცა აი ჯეოსტარის მერე რაღაცა ახალი ცხოვრება დამიწყო, ანუ აი ეს მეორე ნაწილია ჩემი ცხოვრების და შესაბამისად სულ აღნიშნავ რომ აი ეს ჩემი ცხოვრების აი ეს მეორე ნაწილი რომელმაც ჩემი სახელი და გვარი რაღაცნაირად აი მუქფერებში გააფერა და ანუ მყარი გახადა უფრო და ადამიანებისთვის რაღაცა ნაცნობი გავხდი. აი ეს ყველაფერი უკავშირდება საქართველოს. ანუ ის რომ ეს დამევიწყებინა და აუ წავედი და შევეგუე და იქაურ ცხოვრება. ანუ აი ის რაღაცა გარკვეული პერიოდი როცა ჩახვედი, ხო, იქ ანუ არავინარ გიცნობ და ხო, აი ამაში ძალიან დამეხმარნენ ქართული ემიგრაცია და ამაზე აუცილებლად მინდა რომ ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ ვიცი რა ძალიან ბევრი ემიგრანტი მისმეს ახლა და ელოდებოდნენ ჩემს ამ ეთერს, იმიტომ რომ სადაც მივდივარ ყოველთვის საუბრობ მათზე, იმიტომ რომ მეც ამ წუთას მათი ნაწილი ვარ, მეც
სამწუხაროდ ემიგრანტის სახელს ვატარებ, ზოგადად არ მიყვარს ძალიან ეს სიტყვა, იმიტომ რომ რაღაცა ემიგრაცია თითქოს ასოცირდება აი რაღაც გადახვეწილ ადამიანთან და არ არის სინამდვილეში ეგრე. რა ერთი დღე და ერთი წამი არც ერთი ქართველი ემიგრანტი არ ცხოვრობს საქართველოს გარეშე. იქ არიან ადამიანები, რომლებიც იქ არის პატარა საქართველო. ხო, აი მარტო თქვენი პატარა საქართველო. ბევრად აი ბევრად შეყვარებულები არიან საქართველოზე, ვიდრე ვთქვათ აქ არის ბევრი ქართველი, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ რა. ეს შემიძლია რომ თამამად ვთქვა, იმიტომ რომ იქ აი როდესაც მიდიხარ საზღვარგარეთ, იქ უფრო ათმაგდება აი პატრიოტიზმი, რაღაცა უცებ აღმოვაჩინე რომ თურმე აი ისე მყარებია, აქაურობ არა? ანუ აქ ვერ ხვდებოდი, იქ მიხვდი. წარმოიდგინე მეორე სიმღერა უკვე ზოგადად სამწუხარო რეალობა არის ჩემ შემთხვევაში, რომ აქტიურად ვერ ვახერხებ რომ რაღაცა სიმღერები ჩავწერო, გავაკეთო, იმიტომ რომ ფიზიკურად იმის დროც არ მაქვს, რომ აი დავიჯდე პიანინოსთან და რაღაც გავაკეთო. ორად ორი სიმღერა გავაკეთე, ორივე თბილისზე. აი წარმოიდგინე იმდენად მენატრებოდ აქაურობა და მენატრება, რომ რამდენად შეცვლილი დაგხვდა თბილისი? შეცვლილი დავხვდა ძალიან. რო პირველ რიგში რა ვიცი, ვერ ვიცანი ჩემი უბანი, იმიტომ რომ სუკორპუსებია. ერთი ჩემი პატარა ეზო დგას მარტო ეს ხოხმახი და დანარჩენი სუკორპუსებია. ხოხმახი. ხო, ნუ ძველ ვაში ხო. ნუ კიდე რა სახლი დაგხვდა? სახლი დავხვდა, მაგრამ რა გინდა, თაკო წაქცეულია ნახევრად. და როგორ ფიქრობ, ანუ აპირებს ამბოლოდ საქართველოში გადმოცხოვრებას, თუ ალბათ ისევი იქ ხედავ შენ საკუთარ თავს უახლოესი წლების განმავლობაში, თუნდაც ბავშვებიდან გამომდინარე? ნუ აი წებანაც თქვი, რომ ჩემმა შვილებმა უკვე ამერიკას, ანუ სამუდამოდ მიმაჯაჭვეს, იმიტომ რომ ორივე არიან იქ დაავადებულები და იქ იზრდებიან ასე თუ ისე. შესაბამისად მე მინდა თუ არ მინდა, ამერიკასთან უკვე აი უწყვეტი კავშირი გავიჩინე მე თვითონ ჩემი შვილებიდან გამომდინარე. მაგრამ აი რომ გითხრა რომ იქ მინდა დაბერება და იქ მინდა ცხოვრების გატარება, არა. ნუ რა დროს დაბერება, ესე რაღაც გარკვეულწლები მაინც იქ იქნები. აქ არიან ყველაფერი ჩემი სამეგობრო, ადამიანები რომლებთან ერთადაც გავიზარდე, თუნდაც თქვენ სადაც ჩემი სიმღერის პირველი ნაბიჯები ავით გადავდგი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ იქამდე თელავის ქუჩაზე ვიჯექი სახლში და მე უცებ აღმოჩნდა რომ ისა ფილარმონიაში დავდექი და ეს არ არის პატარა ამბავი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო და მე იმიტომაც აღვნიშნე გადაცემის საწყის, რომ აი ძართულია, როცა პიკში ხარ პოპულარულობის და იმ აგდოს ადგები ბილეთს აიღებ და წახვალ საქართველოდან. ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ ვერ შეძლებდა. ხო ძალიან რთულია, ფსიქოლოგიური სტრესია უმძიმესი, ჩემნაირი სიტუაციის მქონე ადამიანისთვის, იმიტომ რომ ალბათ მე რაღაცა პატარა კარიერა აქვს რო არ მქონოდა და შეიძლება აი ფრენაფრენი წავსულიყავი, მაგრამ აღარ მეთო, აი ეხლაც არ მეთმობა. 7 წლის, ხო, მე 7 წელია პირველად ჩამოვედი საქართველოში და აი ისე განმიახლდა ეს ყველაფერი, რომ გონია რომ ეხლა აი ისევ ის 2008 წელში რომ მოვდიოდი ხოლმე აქ და რაღაცა მიკროფონის იმის რომ ცხენოდა რომ რაღაცა ხმა ცოტა დამეყენე მინდა რომ აი ისეთი მომენტი. სხვათაშორის აი ხო გავიდა, რამდენი წელი გავიდა? Ну, არ დაიდარდო 18 წლის წინ გაიხსნა, შენც ალბათ ერთი 10 წლის წინ დავაპრემიერეთ ხო ის პირველი სიმღერა თუ უფრო ადრე. მაგრამ ყოველთვის აი შენ წახვედი კიდეც, მაგრამ ყოველთვის აღნიშნავდი რომ ერთ-ერთი მომღერალი ქალბატონი რომლის სრულებაც აი ეს ვოკალური მონაცემები ქვია თუ ხმა თუ ტემბრი მართლა ძალიან გამორჩეული გაქვს და უფრო კარგი იქნება ის რომ უფრო მეტად იაქტიურო ასე ვთქვათ და კარგია რომ ორი პატრიოტული სიმღერა ჩაიწერე, ერთ-ერთს დღეს დავაპრემიერებთ ხო? კარგი და რადგან ჩვენ ხართ ძველი დრო გავიხსენეთ, მოდი ბოლომდე გავიხსენოთ. ხო, ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ, იმიტომ ჩემი ძალიან დიდი სურვილი იყო ის რომ ლაივი მოვისმინოთ ამ სიმღერის, იმიტომ რო არ გეთხოვა ალბათ ეს ამ სიმღერის ტექსტსაც არ მოვიწერდი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ეს ის პირველი სიმღერა მაყურებელს ამ სმენელს გავეტყვი მაინც. Ну, არა, მაყურებელს ყავს, იმიტომ Facebook-ზე კი ბატონო გვიყურებენ. გვისმენენ და სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, ყოველდღურად ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს, არა მარტო ამერიკიდან, არა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მოვიკითხეთ. იმიტომ რომ იქ ემიგრაციას ძალიან უყვარს ქართული სიმღერა. აქედან გამომდინარე, თქვენი რადიო ძალიან დიდ როლს თამაშობს თუნდაც იმ ხალხის ყოველდღიურობის აი რაღაცნად გალაითებაში რა და ამისთვის იმ ყველა ემიგრანტის სახელით მე გადაგიხდით მადლობას.
რომ არ აკლებთ ემიგრაციას ქართულ სიმღერას. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ინგლისური სიმღერები ვიცით ყველამ და ცოტა ყელშიც არის, მაგრამ ქართული ძალიან ქართული სულ სხვა. თან მით უმეტეს როცა შენასრულებ და ეხლა მე მითხრა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე. ოკეი, მშვენიერი. ესე იგი ახალი სიმღერა, ახალ სიმღერასაც შეეხება, ეს არის ჩემი ნამუშევარი, ანუ საქართველოს ჩამოსვლის პერიოდში. ანუ აქ ჩაიწერა, ხო ეს სიმღერა? დათო უგრეხელიძეს ეკუთვნის არანჟირება. არანჟირება ცოცხალია. დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ცოცხალ ინსტრუმენტებს რაღაცა სხვა ჟღერადობა აქვს, ხანაირია და მოკლედ დიდი მადლობა დათო უგრეხელიძეს ამისთვის. მუსიკის ავტორი მე ვარ. აგარია. მე ვარ მუსიკის ავტორი და ტექსტის ავტორია. ძალიან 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 მაგარი და კარგი ქალბატონი ელენე სალარიძე, ადამიანი რომელიც არის ერთ-ერთი გამორჩეული მწერალი. რაღაცა მაქს, აი რაღაცნაირად წერს, აი გულთან ახლოს წერს, აი ტექსტი რო წავიკითხე, მისი ქალიშვილი შეთაშორის სალომე არის ემიგრანტი. და ესე გადავიკვეთეთ მე და ქალბატონი ელენე და ესე მისმა გოგონამ. ანუ ეს ტექსტი რო წაიკითხე, მე ტექსტი რო წავიკითხე, მითხრა დედა ჩემო დაწერაო რაღაცა ნინიო საოცარი ტექსტიო და რო წავიკითხე, აი ტექსტ რო კითხოვდი, თან მღეროდი, აი თითქოს იმღერებოდა და მეც კი ქალბატონო ელენე, ჩვენ ამაზე მე შევეცდები რომ შევქნათქო რაღაცა სიმღერა და ეს რაღაცა სიმღერა ამ წუთას მოგიტანეთ თქვენ. ეს რაღაცა სიმღერა, ანუ ამერიკაში დაიწერა, ხო? ამერიკაში დაიწერა. მაგრამ ჩაიწერა აქ, იმიტომ რომ იქ, ხო, იცი რა არის, როცა ქართულს ეხება, თან თბილისს ეხება, მარტო ქართველმა უნდა გააკეთოს. ხა ამერიკელისთვის რა მეც არ ვიცი რა, ეს ჩემს თბილისია და მოდი გამიკეთე ისე ჯიგრულად და კარგად, აი ვერც მიხვდებოდა და ვერც გაიგებდა და ამიტომ შევარჩიე და თოუგრეხელიძე, ადამიანი რომელსაც ყველაზე უკეთ შეუძლია ქართული სიმღერის არანჟის გაკეთება და დათუნამ გამიკეთა ეს. კარგი, და ეხა კონცერტებს რაც შეეხება ამერიკაში, რამდენად ხშირად იმართება და რამდენად აი ხშირად გიწევს შენი საყვარელი საქმე აკეთო? და მე როგორც ვიცი, ასევე საბავშვო სტუდიაც გაქვს, ხო? ესე იგი, ქართული კონცერტები სხვათაშორის ხშირად იმართება და აბსოლუტურად ყველა კონცერტში ვარ და დაკავებული ვარ ამისთვის კიდევ ერთხელ. კი, ლაივები არის ხო, სხვადასხვა გვერდი. ემიგრაციას მადლობა, იმიტომ რომ არსად არ მტოვებენ, ანუ ყოველთვის მეძახიან, ყოველთვის ცდილობენ რომ ჩართული ვიყო, მათთან ვიყო და ფაქტიურად ის ადამიანები არ მძლევენ იმის საშუალებას, რომ თუნდაც თავი ვიგრძნო, რომ აი მე ყველაფერი დავტოვე და იქ ვერაფერს ვერ ვაკეთებ. არა, პირიქით თაკო, ყველგან მაკავებენ. ყველა კონცერტში მსვავენ და ხშირად მიმყავს კიდეც ხოლმე ეს საღამოები და კონცერტები. მოღვაწეობ ჩემს პატარა ბენდთან ერთად, მყავს გიტარისტი, ბენდის ქართველები, გიტარისტი, დრამერი და კლავიშზე მე თვითონ გახლავართ. და ასე რაღაცნაირად ქართული რეპერტუარი მაქვს, ოღონდ სახეშეცვლილი, ანუ რა თქმა უნდა ვცდილობ რომ არაფერი ისეთი არ შევცვალო, რომ თქვა თან კომპოზიტორი ვაწყენინო, ან ტექსტის ავტორი ვაწყენინო, უბრალოდ რაღაცა ისეთ ფორმაში ვაკეთებ ხოლმე, რომ ხო, ვერსიას ვაკეთებ უფრო, რომ აი ამერიკელმაც მოусმინოს და ქართველმაც მოусმინოს. ანუ ყველასთვის მისაღებია რო იყოს. ხო, იმიტომ რომ როცა იქ მოვაწეობ, ცოტა იქაური ქუდიც უნდა მოირკო. და რაც შეეხება ჩემს მოღვაწეობას უკვე პედაგოგიურს, ესე ვთქვათ. რამდენი ბავშვი ყავს? მე მეცამ ბევრი ბავშვი. და სუქართველები არიან თუ ალბათ? ესე იგი, ამერიკაში არსებობს ქართული კულტურის ცენტრი ფესოები, რომლებიც მოღვაწეობენ დაახლოებით უკვე 30 წელია, სადღაც 30 წლამდე, რო არ შევწდე რაღაც რამოდენიმე წელში, ესე ვიტყვი. და ეს ადამიანები ემსახურებიან 100%-ით ქართულ საქმეს. ანუ ამ სტუდიაში ისწავლება თქვა ქართული ცეკვა, ქართული ხალხური საკრავები, ხო, ვოკალი და ვოკალის განხრა მემაბარია, ანუ ამ სტუდიის მუსიკალური ხელმძღვანელი ვარ, თან მე თვითონ ბავშვებს თან ვურთიერთობ, ანუ ვოკალისტად ვმუშაობ. მყავს ორი წლიდან თინეიჯერობამდე ჯგუფები, საკმაოდ ბევრი ბავშვი დადის, არა მარტო ქართველები და ისე, ანუ ნიუ-იორკში ისე კარგი პედაგოგის სახე. მე როქე ხავ მომღერალი ციკლაური და უბრალოდ თითი არის ჩემი შვილებიც, შენი შვილებთან ერთად დამყავს, ხო, და აქედან გამომდინარე ძალიან დიდ დროს ვატარებ სტუდიაში და შესაბამისად ჩემი ისეთი თავარი საქმიანობა ამ წუთას ამერიკაში არის პედაგოგობა. შენ შვილებს რამდენად აქვს ვოკალური განათლება? ფათაშორის არაჩვეულებრივად მღერიან. ორივე? ხა, ორივე. რო გითხრა რო ეხა დიდად უყვართ და გაქვს ორი მისა რომ იგივე გზას გავყნე.
ну, მინდა რომ რა თქმა უნდა კარგი სიმღერა იცოდნენ, მაგრამ ის რო პროფესია იყოს. ის რო პროფესიაც აირჩიონ ალბათ ვურჩევდი რომ არ აირჩიონ რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეხა ზოგადად ჩვენი სპეციალობა არ არის ესეთი პროფესია, უფრო სწორად ესეთი შემოსავლიანი და შესაბამისად რა თქმა უნდა ვურჩევ რომ კარგად იმღერეთ, მაგრამ მოდი სხვა რაღაცაც ვისწავლოთ. ну, რა თქმა უნდა თვითონ თუ გადაწყვიტავენ რომ უნდათ მუსიკა ამაში მე ხელს ვერ შეუშლი. პერიქით ალბათ ხელს შეუწყობ კიდეც. რა თქმა უნდა თავისთავად, მაგრამ თავარი არის რომ კარგი მსმენელები იყვნენ, იცოდნენ კარგი მუსიკის ფასი, ეს კიდე ცალკე ნიჭია და მინდა რომ რაღაცა დავეხმარო რომ აი კარგად მოусმინონ კარგ მუსიკას რა. ესე იგი ზეგმიდი ხარ მე როგორც ვიცი. ზეგმიდი ვარ ხო. ეს არის ბოლო ეთერი, სადაც ბოლო ეთერი არა. ამ ეტაპისთვის. რო ჩახოთ თუ გინდა ჩაქრთავ ვაიბერით. ჩამრთიან იქნებ, ანუ ჩამოხვიდე, გამოისეირნო და იქიდან ჩავერთოთ. შერა წახვიდი შეიძლება. იცი რა არის სხვათა შორის ძალიან გაუხარდებათ იქაურ ქართველობას, შენი იქ დანახვა, შენი იქ მოსმენა. ხო და სტუმრად თუ ჩამოგვისეინებ, იმიტომ რომ ეხა გიორგი მისმეს და შეიძლება აქედა რომ გავალი, ჩამხვდეს და რაღაცა. ჩამოსეინება მაგარი თქვი, მე მოვდი რა შერა წახვედი. ვერ ჩამოვარდე. ხო და ჩამოისეირნე და მე რა. ხო, აი ჩამოსეინებას ვაპირებ და იმედი მაქვს საელჩო გაიხსნება და ცოტა ხანი მაინც ჩამოვალ მოგინახულებ და ილაელად. ანუ არ დაიდარდო ცოტა შეგეგუება ეხა რამდენიმე კვირა. ხო, ну ანე რაღაცნაირად, ხო და ჩართვები მე თაკო იქიდან გავა. დიდი მადლობა, ნინი, დიდი მადლობა. იქიდან გიორგის ჩავერთოთ პირდაპირ ეთერში. გიორგი მომკლა. გიორგი მომკლავს მეც, შენც. და შენ ვეღარ გაფრინდები და მე ისევ გზაში ვიქნები. აი, ლაშას გავამხიაროთ. იმდა ლაშას რო გითხო, აი თაკოს რა უნდა, ყველაზე ძალიან, ხო, ესე გარეთ რო შეგხვდეს, გეტყვის რომ ამერიკაში წასვლა. Такос отнеба. Ара марсла მინდა, ოღონდ არა დარჩენით ახლა, იმიტომ რომ არ დაიდარდოს როგორ დავტოვებ მე. უბრალოდ მე მინდა გამოვისეირნო, მიხდი იქ რაღაცა ქუჩებში გავიარო, თან პოპულარული ქუჩები რო არის, ხო იცი? იქ მიცნობენ როგორ სელფის დედოფალს და იქ ერთი სელფი როგორ არ უნდა გადა. აბარა, კაცო, ბროდვეიზე არ უნდა გაისეირნო. მინდა იქა ორი ბუტერბროდები არ ნავჭა, მაგრამ დიეტამასწავლა ახლა ლაშა უჩავა, მანამდე გავხდე. კიდე кайრო არ მოусმინე ბატონ ლაშას. არა, ნამდვილად არ გჭირდება მშვენიერ ფორმაში ხარ. როგორ წახვედი ისე ვისეთი ხარ მოკლედ და მე მინდა ძალიან ბევრი წარმატებები გისურვო და მე ვფიქრობ კარგია ამერიკა, მაგრამ ნუ შენი ქვეყანა მაინც სულ სხვა. აბსოლუტურად გეთქვი. აქ არის სახლი. ეს არის სახლი, სადაც ყოველთვის არის შენი ადგილი და იქ ყოველთვის ხარ სტუმარი. და კარგია რომ იქ უკვე მოძებნე შენი ადგილი და იქ ახალ თაობას მით უმეტეს თუ ეხმარები და ასწავლი ისეთ სიმღერას როგორცაც შემღერი. ბრავო შენ, ძალიან კარგი ახალგაზრდობა იქნება მუსიკალური და წარმატებული. ხო, დაი რო ჩამოისერინებ მოგასმენინებ. თავზე შენ გადაწყვიტა მე როგორები არის. წმენებული ვარ, კარგები იქნები, ანუ უბრალოდ ნუ მოგვანატრებ შენ სიმღერას, იმიტომ რომ ცოტა პასიურობ, ასე ვთქვათ, ანუ საქართველოში აქტიურობას გულისხმობ. მე რა გზა საკმაოდ დიდია, მაგრამ შეგიძლია ჩაწერო, გააკეთო და გადმოაგზავნო. აუცილებლად. აი, ჩემი შვილები უკვე გაიზარდნენ და ეხა უკვე დროა რომ მეც გავაქტიურდა. ეხა ჯობია რომ ტრიო ჩაწეროთ რამე ტრიოში. სიმღერა. მადლობა რომ მოხვედი. ძალიან მიხარია რომ გვესტუმრე და ძალიან მიხარია რომ აი დღეები მშვენიერი ერთად გავიხსენე და შეგვისრულე ეს სიმღერა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში და ყოველთვის წლები აღვნიშნო, როცა ქალ შემსრულებელზე არის საუბარი, ყოველთვის აღვნიშნო შენ სახალ და გვარს იქთან გამდიო, განსხვავებული ტემპრი გაქვს, ძალიან მაგრად მღერი და მე მინდა წარმატებები გისურვო, ეს იქნება ამერიკა თუ იქნება საქართველო. ორივე განიყავი წარმატებული და პოპულარული. რატომაც არა. არ ვიტიროთ, არა, მე ხო ჩამომდივარ. აბა, ჩამოსეირნება ძალაშია. ძალიან დიდი მადლობა არ დაიდარდოს შენ, გიოს, ყველას, ყველა ადამიანს, ვინც აქ მუშაობს და აი ამ რადიოს ქმნის და ინარჩუნებს ამდენი წელია და თქვენ ხართ აი წყარო, სადაც აი სადაც არასოდეს არ მოკვდება ქართული სიმღერა და ყოველთვის ყველა მომღერალს აძლევთ იმის სტიმულს და იმის საშუალებას, რომ იმუშაონ და რაღაცა გააკეთონ, იმიტომ რომ როცა გააქვს ესეთი ადგილი, სადაც შენს ნამუშევარს მოიტან და თუნდაც აი კარგად. მე ვფიქრობ, შოუ ბიზნესი არის ჩვენს ტალღაზე. აბსოლუტურად. ეს იყო კოვიდი, კოვიდამდეც, კოვიდის შემდეგაც და ზოგადად. ყველაფერი ასოცირდება თუკი შოუ ბიზნესი არსებობს, უნდა დავიწყოთ არ დაიდარდოთ და ალბათ არ დაიდარდოთ.
ხელა არქივი გაქვთ ხო? აი, რამ ხელა არქივი გაქვთ უბრალოდ? აი, რაღაცა არის რა, აი, არა, მაგ და ვიცი რომ აქ არის და ვიცი რომ აქ შენახულია და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ აი, სანამ ცოცხალი ვარ და სანამ სცენაზე ვდგავარ და ჩემი სახელი და გვარი სიმღერასთან ასოცირდება ყოველთვის დიდ მადლობას გადავხდი ამ რადიოს და გიორგი შენიაზე იმისთვის რომ აი ამ სიმღერისთვის რომ ამ სიმღერით გამიცნო ქართველმა საზოგადოებამ ეს მე ვიცი რომ გიორგის ინიციატივით მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდია ფორტუნა რეკორდში მე მახსოვს აი დღე რაღაც სურათებიც კი არსებობს მე მგონი უნდა მოვიძიო აუცილებლად როცა ჩვენი სიმღერა დავაპრემიერეთ კი და კი დაი თან დიდი მადლობა ამისთვის გიო ვიცი რომ ისმენ სადღაც იქნება ამერიკას გელოდები ჩამოისეირნე ხოდა მადლობა რომ მოგვეცა შეიძლება იმისა რომ გავიხსენეთ ერთად დღეები მშვენიერი და უკეთესი მშვენიერი დღეები გველოდება წინ და ბევრი წარმატებები შენს ოჯახთან ერთად და კარიერულ წინსვლა რა თქმა უნდა ამერიკაში და საქართველოში და ბევრი კარგი საინტერესო პროექტი შემოგთავაზე მithumetes აი ესე საოცარ სიმღერებს რადგან წერ. მადლობა ძალიან დიდი მიყვარხართ. ნინი წიკლაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, Viber chart-ით შემდეგ chart-ში დაგიბრუნდებით. ახლა კი მოვისმინოთ მისი ახალი სიმღერა, რომელიც ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში, რადიო დუეტი, ჩემი საყვარელი თბილისი. ხომ ასეა, ნინი? მუსიკა ეკუთვნის ესე იგი ნინი წიკლაურს. და ტექსტი ავტორია. დათო უგრეხელძეს ეკუთვნის, არანჟირება და მისივე სტუდიაში Universal-ს ჩაიწერა სიმღერა და ტექსტი ავტორია ქალბატონი ელენე სალარიძე. მადლობა. ეთერშია რადიო დუეტი. თაკოსთან ერთად.